მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გუჩიოს, მე კი ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძეა. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ ბიოპსიის შესახებ, ზოგადად რა არის ბიოპსია, როდის არის საჭირო მისი ჩატარება, ზოგადად როგორ ხდება ჩატარება, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს გადაცემაში უპასუხებს კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი რადიოლოგი ეკანა დირაშვილი. მოგესალმებით ეკა, მადლობას გიხდით გადაცემაში მომწანებისთვის. გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის. თავდაპირველად რო ვისაუბროთ ეკა, ზოგადად რა არის ბიოპსია და რა როდის არის საჭირო მისი ჩატარება? Biopsia ეს არის პროცედურა, რომლის დროსაც მიღებულ მასალაში ციტოლოგიური ან მორფოლოგიური კვლევით დგინდება დიაგნოზი. ტექნიკურად ეს პროცესი ბიოპსია ხორციელდება სხვადასხვა ორგანოებში არსებულ წარმონაქმნებში, დაზიანებებში. ეს გულისხმობს ჩხვლეტას, იქიდან მასალის ასპირაციას, ანუ აღებას, შემდგომ ხდება ამ მასალის შესაბამისად დამუშავება და ციტოლოგის ან მორფოლოგის მიერ დგინდება საბოლოო დიაგნოზი, ანუ რა დაავადებასთან გვაქვს საქმე. ხალხში ძალიან გავრცელებული არის ესეთი ტერმინი, ხშირად მოვისმენთ ხოლმე პაციენტებისგან, რომ აი დათესეს და დათესვის შემდეგ პასუხი მომივიდა, აი ეს და ეს და ეს. სინამდვილეში გულისხმობენ ხოლმე ბიოპსიის პასუხს. ამ პროცედურის ჩატარების საჭიროება დგება მაშინ, როდესაც სხვა კვლევები, რადიოლოგიური, ლაბორატორიული, ინსტრუმენტული კვლევები ვერ იძლევა დიაგნოზის საბოლოო დადგენის საშუალებას და ამიტომაც დგება ხოლმე საკითხი, რომ ჩატარდეს პუნქციური ბიოპსია. ეს პრაქტიკულად სხეულის ყველა ორგანოში შეიძლება განხორციელდეს ეს პროცედურა და შემდგომ, როგორც თქვით, დგინდება საბოლოო დიაგნოზი. გასაგებია. ჩვენ ცნობილია ზოგადად რამდენიმე სახის არსებობს ბიოპსია და ანუ ამაზე უფრო ცვლად რო ვისაუბროთ, ანუ რამდენი სახის ბიოპსია არის? ძირითადად არის წვრილნემსიანი ასპირაციული ბიოპსია, მსხვილნემსიანი ასპირაციული ბიოპსია, რომელსაც კორ ბიოპსიასაც უწოდებთ ხოლმე ჩვენ, არის ღია წესით, ანუ ოპერაციული გზით ჩატარებული ბიოპსია, არის ლაპარასკოპიული და ენდოსკოპიური ბიოპსია. თითოეულ მათგანს რასაკვირველია აქვს თავის დანიშნულება და ინიშნება მიზანმიმართულად. ეხლა მაგალითად წვრილნემსიანი ასპირაციული ბიოპსია ფართოდ გამოიყენება და ოქროს სტანდარტად არის აღიარებული ფარისებრი ჯირკვლის კვანძოვანი წარმონაქმნების დიაგნოსტიკაში, ასევე ლიმფური კვანძების, არძევე ჯირკვლის, კანის და რბილი ქსოვილების დაავადებების დიაგნოსტიკაში, რასაც თქვათ ვერ ვიტყვით სხვა ორგანოებთან მიმართებაში. ანუ შესაბამისად ყველა მათგანს აქვს ინიშნება მიზანმიმართულად, ამას წვითავს რასაკვირველია მკურნალი ექიმი. Ну რომელი დაავადების, ანუ რომელ ორგანოშია განსახორცებული ეს პროცედურა და იმის მიხედვით წყდება საკითხი, რომელი ტიპის ბიოპსია უნდა ჩატარდეს. გასაგებია. თქვენთან ანუ უფრო ხშირად მომართვიანობა ფარისებრი ჯირკვის ბიოპსიასთან დაკავშირებით არის? კი, კი, ძალიან ხშირია ფარისებრი ჯირკვაში კვანძოვანი წარმონაქმნების არსებობა. ასეთ დროს ჩვენ ექიმი რადიოლოგები ვადგენთ ამ კვანძების რაოდენობის და ლოკალიზაციის ზუსტი განსაზღვრა ხდება. უნდა შეფასდეს აუცილებლად კვანძის ბუნება, როგორია ეს კვანძი. ამისთვის მოწოდებულია კლასიფიკაცია, რომელიც მთელ რიგ ულტრაბგერის ნიშნებს აერთიანებს და იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე კვანძს, მაგალითად ავთვისებიანობაზე საეჭო ნიშნები ექნება, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად ტარდება პუნქციური ბიოპსია, რომელიც საბოლოოდ დაადგენს, ანუ ეს კვანძი არის კეთილთვისებიანი თუ ავთვისებიანი, რადგანაც განისაზღვრა შემდგომ მკურნალობის ტაქტიკა. გავუშვათ, ოპერაციული მკურნალობა აქვს საჭირო თუ რა ტიპის მკურნალობა უნდა დაინიშნოს. ხშირ შემთხვევაში, ეხლა ნემსიც ჩხვლეტით ხდება აღებაო, თქვენ გაგვიმართეთ, ანუ ხშირად ეხლა უჩნდება თქვენი ასოციაცია, რომ ეს არის მტკივნეული, ძალიან რთული პროცედურა, აი რამდენხმიანი პროცედურა, რამდენად მტკივნეულია ეს პროცედურა და ამიტომ რადგანაც ფარისებრ ჯირკვალში ვისაუბრებთ, გავაგრძელებ მაშინ ამ თემას. ფარისებრ ჯირკვალში ეს პროცედურა ჩვენს კლინიკაში არდება სპეციალური ვაკუუმ ასპირატორით. ამ ხელსაწყოს მექანიზმი გვაძლევს საშუალებას, რომ პროცედურა არის პაციენტისთვის პრაქტიკულად უმტკივნეულო, არ საჭიროებს რაიმე სპეციალურ მომზადებას, გამაყუჩებლების მიღებას, ანესთეზიას. ხანგრძლივობა არის ძალიან მცირე, დაახლოებით 2-3 წუთი გრძელდება ეს პროცესი. პროცესის დასრულების შემდგომ არანაირი გართულება პაციენტს არ აქვს. ტკივილის ინტენსივობა შეიძლება იყოს ძალიან მცირე, რომელიც რამდენიმე წუთი გაივლის და პაციენტი ტოვებს კლინიკას დროის ძალიან მცირე მონაკვეთში. ანუ მას რაც ჰქონდა მთელი დღის განმავლობაში დაგეგმილი, იმიტომ რომ ეს პროცედურა ჩაიტარა, ნამდვილად არ შეუშლის ხელს, იმიტომ რომ რამდენიმე წუთში აბსოლუტურად თავისუფალი იქნება კლინიკიდან. გავრცელებული
მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ აი ეს ჩხლეტ არის საშიში, ძალიან ხშირად ხოლმე ყველაზე ხშირი კითხვა პაციენტის მხრიდან, როდესაც ის ემზადება ამ პროცედურის ჩასატარებლად, არის ხოლმე რომ აი ახლა თქვენ რომ მიჩხლიტავთ, მე ეს გამიღიზიანდება, რამეში ხომ არ გადამეზრდება, გამრავლდება მე ეს კვანძი ამ ჩხლეტის შემდეგ და მრავალი ეს მოსაზრება არსებობს, რომელიც რა თქმა უნდა არ შეესაბამება სიმართლეს და არ ანუ არ ვიცი ეს რატო არის ეს მოსაზრება, ალბათ უფრო ტკივილთან არის ასოცირებული და ანუ შიშიდან არის გამოწეული. ეს არის ჩვეულებრივი პროცედურა, ამიტომ თუ ესაჭირება პაციენტს, რაც უფრო დროულად ჩაიტარებს ამ პროცედურას, შესაბამისად იქნება დიაგნოზი დროულად დასმული და მკურნალობის ხარისხიც იქნება მაღალი და გამოსავალი. ასე თქვა, ანუ რაიმე გართულებების საშიშია და გართულება თქვენ აღნიშნეთ ძალიან ბევრი არის მოსაზრება ჩვენს გარშემოწყობილად და რის გამოც იკავებენ თავს და ურჩევნიათ რომ არ ჩაიტანეს ბიოპსია. კი, კი, ბევრი აი ამ შიშის გამო და აი ამ მოსაზრებების გამო ძალიან ხშირად გადადებს ხოლმე ამ პროცედურას, მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ ვამბობ ხაზგასმით, რომ ეს არ არის საშიში პროცედურა და მითუმეტეს ამ ხელსაწყოს არსებობა უკვე გვაძლევს ამის საშუალებას, რომ პრაქტიკულად უმტკივნეულოდ ჩატარდეს ეს პროცესი. კი ბატონო, კიდევ არის ხოლმე ხანგ ასე ვთქვათ მოლოდინის პერიოდი ბიოპსიის აღებიდან, თუნდაც აი უშუალოდ ფარისებული კვარზე რო გავამოხდეთ ყურადღება, რა პერიოდი ჭირდება ამ ასე ვთქვათ პასუხის მოსვლას და რა პროცედურებს გადის ასე ვთქვათ უკვე აღებიდან, სად მუშავდება, როგორ ხდება და რამდენ ხანში ვიგებთ და უშუალოდ აი რა დგინდება ხოლმე ამ პასუხით. კი ბატონო, ესე იგი როგორ ვთქვით აღებას თვითონ რამდენიმე წუთი ჭირდება ამ პროცედურ ის შემდგომ მიღებული მასალა შესაბამისი წესით მუშავდება და ხდება მისი ციტოლოგიური კვლევა. ამ პროცედურას დაახლოებით 1 ან 2 დღე ჭირდება ხოლმე, ანუ პასუხი ძალიან ჩქარა შეიძლება რომ გქონდეს და ამით დგინდება კვანძის ბუნება. ანუ რა ტიპის კვანსთან გვაქვს საქმე, ანუ ბეტესტას კლასიფიკაციით ფასდება ეს ციტოლოგის მიერ და ძირითადად ავლენს ხო არის ეს ატიპიური უჯრედები, ანუ არის თუ არა ქავთვისებიანი უჯრედები, დები კეთილთვისებიანია, კოლოიდურია ეს კვანძი და ასე შემდეგ. ანუ ზუსტი დიაგნოზის ვერიფიცირება ხდება ამ პროცესში. ანუ დომინება თქვათ ბიოპსიის შემდეგ არის რამე პროცენტი. ყველა სამედიცინო კვლევაში შეიძლება იყოს რაღაცა პროცენტით დომილება, რასაკვირველია. 100%-იანი არც ერთი კვლევა არ გახლავთ, მაგრამ წვრილნემსიანი ასპირაციული ბიოპსია ფარისებრი ჯირკვლის კვანძოვანი წარმონაქმნების შემთხვევაში, ანუ აღიარებულია ერთ-ერთ მგრძნობ ბიარე და ოქროს სტანდარტად, ანუ ძალიან მინიმალურია, მინიმალურია შემცირებული ცდომილების რისკი. ამიტომ თუ ექიმის მიერ აქვს ვინმე დანიშნული ეს პროცედურა და რაღაცა შიშის გამო იკავებს თავს, ჯობია რომ ჩაიტაროს ეს პროცედურა. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, ანუ ხშირად არის ხოლმე, როდესაც ერთხელ ჩაიტარებენ ბიოპსიას უშუალოდ რაღაცა თუნდაც აი ფარისეულ ჯირკვლთან დაკავშირებით, შესაძლოა სხვა კატეგორიაზე კიდე დაჭირდეს ადამიანს, ანუ გაჩატარება. მე უკვე შიში უჩდებათ, კიდევ რა ხა კიდე მეორედ უნდა ჩავიტარო აი ამის მიზეს გეტყვით, რატომ ჭირდებათ ხოლმე მეორედ ამის ჩატარება. დროთა განმავლობაში ზომა შეიძლება შეიცვალოს, ზომა შეიძლება შეიცვალოს, ფორმა, სტრუქტურა და შემადგენლობა, ანუ მოხდეს მისი შეცვლა, ასე ვთქვათ. ამას ექიმი რადიოლოგი აფასებს დინამიკაში, რა თქმა უნდა, რა იყო წინა კვლევაზე, რა იყო ამ კვლევის შედეგად დაუშვათ შედეგი და თუ თვლის რომ იქ შეიცვალა მდგომარეობა, აუცილებლად უნდა გაკეთდეს ისე პუნქციური ბიოპსია. ანუ არ არის გამორიცხული რომ ერთხელ როდესაც ჩაიტარა კონდა სხვა პასუხი და გავიდა 1 წელიწადი, 2 წელიწადი რაღაც დრო გავიდა და განმეორებით კვლევაზე უკვე და სხვა პასუხი. აი ამიტომ ხდება ხოლმე ეს განმეორებით, თუ ანუ ეს ასე ვთქვათ კვანძის ბუნების შეცვლის მიზეზია. გასაგებია. Ну, просто изустец да, რომ არ გამოეპარა პაციენტებს, იქიდან გამოდიდა შეიძლება სამ წელში ან ორ წელში დაგჭირდეთ და ბოლოს მინდა გკითხოთ, ჩვენს რეგიონში ზოგადად იშვიათი არის რომ უწევთ ახალციხის გარდა და მთლიანად სამცხე-ჯავახეთის გარდა რომ თბილისში წავიდნენ და აიღონ და ანუ აქ სად ხდება, როგორ ხდება, როგორ უნდა ჩაეწერონ, როცა დაჭირდებათ და ამით შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი ეთერი. მე და ჩემი კოლეგები პერიოდულად ვსტუმრობთ ხოლმე ახალციხეს. ეს არის კლინიკა მეთხოვმანი კეცხოველის 14 ნომერში და შესაბამისად დებთ ხოლმე ინფორმაციას ჩვენ გვერდზე.
ჩვენი პაციენტები გველოდებიან, ჩამოვდივართ თვეში ერთხელ დაახლოებით ამ ინტენსივობით და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ იყოს მათთვის კომფორტული ეს მომსახურება და გაუწიოთ დახმარება. უშუალოდ ანალიზის პასუხები სად იგზავნება, სად კვლევები ძირითადად კლინიკა ინმედიცში ხდება ამ მასალების წაღება და ხდება იქ ამ პასუხების დამუშავება და იგზავნება მე ელექტრონულად. დასაკები. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და საინტერესო თემა არის ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება და სხვადასხვა მიზეზების გამო იკავებენ თავს და ამიტომ საინტერესო რჩევებისთვის მადლობას გიხდით მობრძანებისთვისაც. მადლობა თქვენ. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ბიოპსიის შესახებ, ზოგადად რა არის ბიოპსია, როგორ ხდება მისი ჩატარება, ანუ როდის უნდა მივმართოთ ეგ ჰიმს, რა გზებით და ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ახალციხეში კლინიკა მეთორმინის მიერ მოწვეული ექიმი რადიოლოგი ეკანა დირაშვილი. გემშვიდობებით კიდევ ერთხელ ხალ ბატონო ეკა და მადლობას გიხდით ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო კვირას დაგიბრუნდებით ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად დროებით.